წერილით შემსგმირს, როგორ იხსენებენ სკოლის მოსწავლეები და სტუდენტები, აგვისტოს ომში დაღუპულებს. დღეს ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით სკოლისა და უმაღლესი სასწავლებლების მოსწავლეთა გზავნილები დაღუპულთა ოჯახის წევრებს გადასცეს. აქცია ხსონის კვირეულის ფარგლებში გაიმართა. ახალგაზრდული ორგანიზაციის არის სულეთ. ჩვენ გვინდა რაღაცით გამოხატოთ. ბევრი არ არის, მაგრამ ვთვლით, რომ მატერიალურ მხარდაჭერასთან ერთად ბევრად მნიშვნელოვანია მორალური გვერდში დგომა და ის მადლიერების განცდა და იმ მადლიერების განცდის გამოხატვა, რომელსაც ჩვენ ხედავთ ჩვენ თაობაში, ახალგაზრდებში, სტუდენტებში, მოსწავლეებში. და დარწმუნებული ვარ და ვიცით ის, რომ ქართული სახელმწიფო, ქართული საზოგადოება ყოველთვის იდგება ამ ადამიანების გვერდით. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუნდაც რომ ამ 4 წლის შემდეგ ხალხს არ ავიწყდება ჩვენი ტკივილი. ამ გმირების თავდადება სამშობლოსადმი და რა ვიცი, ძალიან გვიხარია, რომ მაგალითები არიან მაგალითაობისთვის.